მოდით გავყოთ საქართველო. დაურიგოთ ყველას ხარკი. გერმანელებს მუშახელი, ნიდერლანდებს ჩიჩილაკი, ესპანელებს შავი ჩოხა, ფრანგებს ღვინო, რუსებს ტრაკი. რა კარგად გაქვთ ნაპოვნი. შენ რუსეთში თუ არ წახვალ, იცოდე რომ ვიტირებ. გინდა იყვირეთ, გინდა იწივლეთ, გინდა იკივლეთ. აა. რა როგორ მომიგო? გავაგრძელოთ. აუ კაც. ძალიან კაი ქვეყანა ვართ. ორ ზღვა შუა, მაგრამ რა ვქნათ, მთავრობა გვყავს პროჭბაშუა. ძალიან მომწონს ეს ლექსი. აი ეს კანფეტი თქვენ დიდი მადლობა ბატონო ვანო. დიდი მადლობა. კაი ცოტა წაიკითხოთ, ყოველს კანფეტს მივცემ. რაც გინდათ ის თქვით, ფეხს არ მოვიცვლი. წინ ვერც პილოტი გადამიდგება. სანამ ბიძინა ბორტზე არავა. თვითმფრინავი არ გაფრინდება. არ გაფრინდება. კარგი იყო ბატონო. მე კოთის მეორე კანფეტი. აი ეს თქვენ. პროპორციულ სისტემაზე მალე თუ არ გადავალთ, იცოდეთ რომ მე ცოცხალი სახლში არ წავალ. საყვარელი ადამიანი. ყველაფერი არ კაია. გავაგრძელოთ. მეზობელთან გადავედი. მანქანამ რომ არ გაიშვა. ეზოში ძაღლი ყოლია დამინახა თან აიშვა. ძაღლი ყეფით ჩემსკენ მორბის როგორ გინდა? არ ჩაიჯვა.